მოგესალმებით. მე წყალტუბო ზოტია იოსელიანის სახელობის ნომერ პირველი საჯარო სკოლის მე-11 ა კლასის მოსწავლე ია მიქაძე გახლავართ. პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. მე დღეს შევეცდები ახსნათ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია 26 მაისი საქართველოს ისტორიისათვის. როგორც ვიცით, საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი 1918 წლის 26 მაისს იქნა მიღებული. საქართველოს დამოუკიდებლობისა და ეროვნული სახელმწიფოებრიობის აღდგენაში განსაკუთრებული როლი საქართველოს ეროვნულმა საბჭომ შეასრულა. ეს ორგანო, როგორც უკვე ვიცით, საქართველოს ეროვნულმა ყრილობამ 1917 წლის 22 ნოემბერს აირჩია. იგი 67 წევრისგან შედგებოდა და ფაქტობრივად პოლიტიკური ხელისუფლების ერთგვარ ჩანასახს წარმოადგენდა. თავდაპირველად მენშევიკები, რომლებიც სამჭოში უმრავლესობას შეადგენდნენ, მისთვის სახელმწიფოებრივი ფუნქციების მინიჭებას ეწინააღმდეგებოდნენ. მაგრამ როცა საქართველოს თურქეთის მიერ დაპყრობის რეალური საფრთხე ისინი დათმობაზე წავიდნენ. საბჭოში შემოვა ძირითადი პოლიტიკური პარტიების შეთანხმება, რომ ეროვნული საბჭო ნოე ჟორდანიის თავმჯდომარეობით ქვეყნის დროებით პარლამენტის როლს შეასრულებდა. ალბათ პრაქტიკულად გადაწყდა საქართველოს დამოუკიდებლობის მფარველ გარანტის პრობლემა. საგაკი ჩხენკელმა მოახერხა დაკავშირებოდა გერმანიის წარმომადგენელს, რომელიც თურქეთ-ამიერკავკასიის ბათუმის საზღვაო კონფერენციას მეთვალყურის უფლებით ესწრებოდა. 1918 წლის 22 მაისს დაიდო შეთანხმება. გერმანია ოფიციალურად საქართველოს მფარველ გარანტი ხდებოდა. კავკასიის ფედერაციას გამოეყოფოდა და სულ პოლიტიკურ დამოუკიდებლობას გამოაცხადებდა. 1918 წლის 26 მაისს ყოფილი მეფის ნასოს სასახლის ყოფილ დარბაზში ამიერკავკასიის სეიმის უკანასკნელი სხდომა შეიკრიბა. ამიერკავკასიის სეიმი და რესპუბლიკა დაშლად გამოცხადდა. იმავე დღეს იმავე დარბაზში გაიხსნა საქართველოს ეროვნული საბჭოს ისტორიული სხდომა. საბჭოს შემადგენლობა გაფართოვდა. 17:10 წუთზე ნოე ჟორდანია მოკლე შესავალის წუთის შემდეგ წაიკითხა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, რომლითაც საქართველო დემოკრატიულ რესპუბლიკად გამოცხადდა. ამ ისტორიული დოკუმენტის უსლონოვანი ვარიანტი გრიგოლ ვეშაპალმა წაიკითხა, ხოლო გრიგოლ ცხელაძემ ქართული ტექსტის სასახლე მოზღვაობულ ხალხს გააცნო. აღტაცებული ხალხი ვასამ გელაძის მეთაურობით მთაწმინდაზე ავიდა და ილია ჭავჭავაძის საფლავში ჩასახა. გიხაროდენ დიდო ილიას შენი ოცნება აღსულდა. ამრიგად ქართული ხალხი 17-წლიანი ეროვნულ გამანთავისუფლებელი ბრძოლა წარმატებით დაგვირგვინდა. საქართველომ თავისი მრავალსაუკუნოვანი ეროვნული სახელმწიფოებრიობა და დამოუკიდებლობა აღედგინა. ამით ქართული ხალხის ისტორიაში სრულიად ახალი ერა დაიწყო. ვიცოდეთ 26 მაისის მნიშვნელობა. გმადლობთ ყურადღებისთვის.